ბათუმში ხის დარგვის საერთაშორისო დღე აღინიშნა ნიმდის ბათუმის დემოკრატიის სკოლის წარმომადგენლებმა თამარის დასახლებაში ფიჭვის 45 ნერგი დარგეს. მარადმწვანე მცენარეები მათ გარემოს დაცვის სამმართველომ გადასცა. ხის დაცვის საერთაშორისო დღე გაეროს ეგიდით ყოველ წელს აღინიშნება. დათო მიწა დაგშა მაქვს, არა? მოიტანენ ახლა მიწას. დევნილთა დასახლება შეირჩა, ძალიან გვიხარია, რომ აქ მოგვიწია ხეების დარგვა. 45 ძირი ფიჭვის ხე დავრგეთ. მართალია პატარა ნერგებია, მაგრამ მოუვლით ჩვენ, ვიღებთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას, მოვინახულებთ ხოლმე ამ ადგილს და იმედი გვაქვს, რომ გაიზრდება და ძალიან კარგი ხეივანი გვექნება ამ ადგილას რამდენიმე წელში. მსგავსი აქციების მოწყობა ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით მივესალმები, რომ ეს აქცია ამ უბანში დევნილთა დასახლებაში გაკეთდა. მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის გრძნობდნენ მხარდაჭერას მოსახლეობის მიმართ და ზოგადად გამწონება ერთ-ერთი აქტუალური საკითხია მე მგონი დღეს საქართველოში.